ჩემი მშობლების მშობლებიც წარმშობით არიან ქუთაისიდან. მათ არ მოუწდებოდათ მე თანხაზე ხელი. შეიძინეს ეს პატარა ბინა, რომელიც გამოადგა არა მარტო დედა ჩემს, გამოადგა ძალიან ბევრ მომდენო თაობასაც, ვინც ჩააბარა თბილისში. მე ვცხოვრობ დედა ჩემს დედაშვილთან ერთად, რომელიც ასევე ქუთაისიდან არის. გვიწევს ასე ვთქვათ ერთმანეთს ატანა ამ ძალიან მცირე ფარგში. ის მე ჭორებს მეზობლების შესახებ, იგებ მათი ცხოვრების ყველა დეტალს, გაინტერესებს თუ არ გაინტერესებს, იმიტომ რომ ხმა ისე შემოდის თითქოს შენც ზიხარ გარეთ და თანამონაწილე ხარ მათი ლაპარაკის. ავდად ერთი ძალიან საყვარელი მასწავლებელი მათემატიკის, კალბატონი ელიკო. და რატომღაც მთელი კლასი პროტესტს აცხადებდა ამ კალბატონის მიმართ, იმიტომ რომ იყო ძალიან მომთხოვნი, ძალიან კაცრი და ასე ვთქვათ, არ უყვარდათ ბავშვებს. და როდესაც ბანკეტი გადაიხადეს დამამთავრებელი კლასის, არ დაპატიჟეს ეს კალბატონი ბანკეტზე. და ამიტომ ანა პროტესტი განაცხადა ამის გამო და ანა და ერთი მისი მეგობარი არ წავიდნენ პროტესტის ნიშნად ბანკეტზე. ძალიან თხოვეს მასწავლებლებმა, ამხანაგებმა, მაგრამ ანა თავის სიტყვას არ გადავიდა და არ წავიდა. ამიტომ გამოხატა ხარდაჭერა კალბატონი ელიკოს ადგილ. სწავლობდი ქუთაისის ნომერ პირველ საჯარო გიმნაზიაში. ეს არის ძალიან პოპულარული სკოლა ქუთაისში. ეს არის სკოლა, სადაც სწავლობს ხალხის კატეგორია, რომელიც უბრალოდ არაფრად არ გაგდებს, თუ კი არ ექცევი მათ კრიტერიუმებში. და ნუ მათი კრიტერიუმები არის ყოველდღიურად ახალ-ახალი ტანსაცმელი, ბევრი თაყვანის მცემელი, რაც ისევ და ისევ მოდის იქიდან, თუ როგორ გამოიყურები, თუ რა გაცვია. მოკლედ ცოტა სნობური დამოკიდებულება აქვთ ამ ცხოვრებისთან, ასე ვთქვათ. და ეს გარემო ჩემთვის პირადად იყო ძალიან დამთრგუნველი. ყოფილა დაცინვის შემთხვევებით, ყოფილა დაუფასებლობის შემთხვევებით, რაც ბუნებრივია გულისკენას იწვევს. ჭირდებოდა რაღაც ახალი ცვლილება გარემოში, ჩემი ცხოვრების ცვლილება პირველ რიგში, რასაც ადგილობრივ პირობებში ვერავითარ შემთხვევაში ვერ მოვახერხებდი და აქედან გამომდინარე მივიღე ეს გადაწყვეტილება. როდესაც ვიყავ მეოთხე კურსზე და უკვე დგებოდა საკითხი სწავლის დამთავრების შემდეგ, სად უნდა წავსულიყავ, უნდა დარჩენილიყავ თბილისში, თუ უნდა დაბრუნებულიყავ ქუთაისში. ქუთაისში ცხოვრობენ ჩემი მშობლები, ცხოვრობენ მარტო. მე მყავს ძმა, რომელიც 10 წლის განმავლობაში არ ცხოვრობს საქართველოში და ძალიან უჭირთ ამ ფაქტთან შეგუება. და სწორედ აქედან გამომდინარე მივიღე ეს გადაწყვეტილება, რომ უნდა დაბრუნებულიყავ ქუთაისში. საფხულის დამთავრებისთანავე მივხვდი, რომ შეუძლებელი იყო იმის რეალიზება, რაც მე მქონდა ჩანაფიქრში. ყველაზე მნიშვნელოვანი განმაპირობებელი, რის გამოც მე დავბრუნდი თბილისში, იყო ის, რომ ჩემი არც ერთი მეგობარი, ვისთანაც მე მქონდა ახლო ურთიერთობა, ყველა წამოვიდა აქ. საერთოდ პატარობაში ძალიან მეყარდა ჭამა, ანუ ეხლა ძალიან მეყარს, მაგრამ პატარობაში განსაკუთრებულად. იყო ასეთი შემთხვევა, მქონდა სულ რაღაც 10 თეთრი, ეს ჯერ კიდევ ის დროა, როდესაც ბულკის ღირებულება არის 20 თეთრი. ნუ მე ჩავედი ბუფეტში და ვეკითხები ქალბატონს, რომელიც დგას დახთან, 10 თეთრი მაქვს და რას მომცემთ ამ თანხის ანაცვლოდ? ნუ ამ შინაარსის კითხვით მიმართე და მეუბნება, რომ 10 თეთრად არაფერი არ იყიდება, მაქვს ბულკი, რომელიც ღირს 20 თეთრი და შემიძლია ნახევარი მოგცემ. რა თქმა უნდა, გულზე შემომეყარა ეს ამბავი, მაგრამ სულ არაობას ნახევარი ვამჯობინე, დავთანხმდი და მართლაც ქალმა აიღო დანა, გაჭრა ეს ბულკი და ნახევარი მომცა. იმდენად აი თან სასაცილოდ მახსენდება ეს ისტორია და თან რაღაც იმხელა გულის ტკივილს იწვევს ჩემში, რომ ხშირად ვიხსენებ.
დავიბადე და გავიზარდე აბაშაში, აბაშის რაიონში. თითქმის ჩემი ტოლი დამყავს, რომელზეც 10 თვით ვარ უფროსი, თამუნა და მე და თამუნა ერთად შეგვიყვანეს პირველ რიგში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მე ვთქვათ, მე პატრონა ჩემი დისთვის და ჩემდას ასე ვთქვათ, ჩემი იმედი ქონდა და მე გარკვეული პერიოდის განმავლობაში ცხოვრობდი თუ თბილისში, თბილისში რაღაც ბინა ვერ ვიყიდეთ, რაღაც პრობლემები შეიქმნა და აღმოდით სოფელში გავაგრძელებ ცხოვრება და თბილისის სკოლაში რო ვიყავით მიჩვეული ასე ვთქვათ სწავლას, სოფელში ცოტა გაგვიჭირდა, იმიტომ რომ კლასში ვიყავით სულ 6 ბავშვი, აქედან 2 მე და ჩემი დავიყავით და ვყავდა 4 კლასელი, თბილისში 30 და ნუ ძალიან დიდი განსხვავება იყო ურთიერთობებში. მაგალითად თბილისში თუ მიჩვეული ვიყავით რო ვთქვათ კვირაში ერთხელ მასწავლებელ ჩავბარდით გაკვეთილს, შემდეგ კვირამდე ზუსტად ვიცოდით რომ კაცეშვილი არ მოკითხავდა გაკვეთილს და აი ეს ბედნიერად პირიდან პირამდე მხოლოდ ერთხელ წავდით გაკვეთილს. აბაშაში პირიქით იყო, რამის დღეში ორჯერ გვაყოლებდნენ გაკვეთილს, იმიტომ რომ მთელი 40-45 წუთი 6 ბავშვის გამოკითხვას არაფერი ამდოდა და ასე ვთქვათ სკოლაში, სოფლის სკოლაში გადასვლის გამო უფრო ინტენსიური სწავლობიცა და ესაგნები რა ქართული მათემატიკა, ფიზიკა, ქიმია, არც ერთ სხვა სკოლაში ეს კარგად არ ისწავლებოდა როგორც ინგლისური იყო ძალიან კურიოზული. ყავდა ინგლისურის მასწავლებელი, რომელიც დადიოდა აბაშიდან და ძალიან უცნაური მეთოდი აღმოაჩნდა ჩვენი სოფლის მასწავლებელს ამ ინგლისური ენის სწავლის. მაგალითად ინგლისურ სიტყვებს გვაწერდა ქართული ასოებით და მაგალითად დედას ერქვა მაზერ, მაზერს ერთით ქართულად, მამას ერქვა ფაზერ და ესეც დასასაცილო რაღაცებს სწავლობდით მთელი 3-4 წლის განმავლობაში. მეათე კლასში გადავედით უკვე ქუთაისში, იმიტომ რომ სოფელში იყო 9-წლიანი სკოლა და როგორიც მეათე კლასში უნდა გაგულო დღეს 3-4 კილომეტრი ფეხი. ყოველთვის ჩემს ასაკზე უფრო დიდი შეხედულება მქონდა. ძალიან კარგად მახსოვს, ერთ-ერთი პირველი დღე იყო ქუთაისის 32 სკოლაში. ნუ გაკვეთილზე ჩვეულებრივად შევედით მე და ჩემი და ერთად მეათე კლასში გაკვეთილზე, არაფერი. მეორე გაკვეთილზე ჩვეულებრივად შევედი, არაფერი და მესამე გაკვეთილზე მეუბნება კუპრეიშვილი 1.3 ათეკიო, ძალიან დიდი მოწწებით მეუბნება და რაგნებავ თქვი და მეუბნება რომ ეხლა მესმის რომ შენი და არის გიყვარს უფრთხილდები, მაგრამ ყოველ დღე არ არის აუცილებელი რომ სკოლაში შენი და მოაცილო და მეუბნები რომ მე ვერ გავიგე ჯერ ასე და ნუ ხარ რა შო შემოცილება ვერ გავიგე რას მეუბნებით მეთქი და ეხლა მე ამხელა ხარ 40 წელია სკოლაში ვასწავლე, შენი გასამასხარებელი არა ვარო, კარგად გელაპარაკი ვაქადე, ახლა ცოტა კაცად გეტყვი დროზე სასწრაფო დატოვე კლასი ეთო რომ არ ვიცი ვის გავუგეო ყოველდღე დის სკოლაში მოცილებაო და უკვე მივხვდი რომ ამას არ გონი ვარ მე სკოლის, მე ვუთხარი რომ მე მეათე კლასში ვარ, ჩემ მე და ჩემი და კლასელები ვართ, ამაზე გაგიჟდა თქვათ რომ მე ასეთ სტაჟი მოხდა არავის არ დაუცნიაო ჩემზე ასეო რა ხელა კაცი ხარ და რა სკოლაში რის სკოლის მოსწავლე ხარ, რა სკოლის მოსწავლე ხარ. საჭმელს ძირითადად მაშინ ამზადებ, როცა მეგობრები მოდიან და ასე ვთქვათ უმასპინძლდები ჩემი გამზადებული საჭმელი. Ну ეს შეიძლება მოხდეს 2 თვეში ერთხელ, იშვიათად თვეში ერთხელ. ნაქირავებში ვარ, ძალიან კარგია მარტო ცხოვრება, ასე მგონია რომ ერთდროს ვერ შევიყვირით ითხოვრიან ოჯახში ცხოვრებას. თბილისში ჩავაბარე, იმიტომ რომ ჯერ მქონდა ნოსტალგია ბავშვობის დროიდან, მე-4 მე-5 კლასი თბილისში ვსწავლობდი და უკეთესად ერთობოდი, ყველანაირად უკეთ ცხოვრობდი, ასე ვთქვა და მინდოდა რომ თბილისში ყოფილიყავი ავიღე ასე ვთქვა სახელმწიფო 100% დაფინანსება. აღმოჩნდა რომ ქუთაისის 32 სკოლაში სადაც 600 ბავშვი ისწავლობს და ერთადერთი მე მქონდა გრანტი აღებული. აბსოლუტურად ყველა შეხედულება, ყველა ილუზია, რაც კი მქონდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტზე, პირველი სემესტრის შემდეგ დამემსხვრა, ასე რომ ვთქვა. და აბსოლუტურად შეიცვალა ჩემი წარმოდგენები, იმიტომ რომ არ მაკმაყოფილებდა ის, რაც იყო უნივერსიტეტში.
ორი დღის წინ რაღაც გაყონილობა გაჩნდა მეზობელ რომელიც ერკვევა ამ ელექტრობაში მითხრა რომ რაღაც კაბელია გამოსაცვლელი ამის გამო ფაქტიურად სიგნალებში მას ამომით აი აგას გიხედავთ როგორი ნათური თვანათე ბოთავს. კარგი ანაზღაურება რომ ქონოდა, კარგი შემოთავაზება, მე მგონია რომ არ დავბრუნდებოდი, იმიტომ რომ აბაშაში მით უმეტეს ვარიანტად და ძალ გამიჭირვა. შესაძლოა ქუთაისში მე ფიქრ დაბრუნებაზე იმ შემთხვევაში თუ მართლა ძალიან კარგი შემოთავაზება იქნებოდა და ანაზღაურება ბევრად მეტი ვიდრე ახლა მაქვს. ჩემ თავარ მიზანია ამ ეტაპზე კარიერული წინსვლა, საზღვარგარეთ წასვლა, იქ ასე ვთქვათ სწავლა, შესაძლოა დარჩენაც კი. წონას პრობლემები რომ გითხრა, რამდენჯერმე შეუქმნა, მაგრამ ისე არა რომ ვთქვათ ცხოვრება გამჭირდებოდა ამის გამო და რაღაც ტრაგედიები შემეკვდა. ერთადერთი ოპერაცია დამჭირდა რამდენიმე წელს და ექიმებს ძალიან გაუძლდა ვთქვათ ოპერაციის გაკეთება ჩემი წონის გამო, მაგრამ ერთხელ ვცადე 2007 წელს დაკლებას და დაახლოებით 26 კილო დავიკელე ფუთვეში, რომელსაც 2 წელი ვინარჩუნე და მეორე ისევ მარეული გრაფიკის გამო და სულად დაუგეგმავი რიტმით ჩემი დაუგეგმავი გრაფიკის გამო ისევ ამერია ვთქვათ ეს დიეტა და ну мере ისე მოვიმატე კომპლექსები უფრო დავძლე ბოლო 3-4 წლის მანძილზე ვითრე თვითონ წონა. იგივე ცეკვა მერიდებოდა საჯარო სივრცე, ანუ ხალხთან რაღაც მეგობრების წრეშიც კი და ახლა უკვე ასეთ რაღაცები არ მადადებს, იმიტომ რომ არავინ არ არის იდეალური და ну ჯერჯერ ყოფილი ვარ იმით როგორიც ვარ. მახსოვს დაახლოებით 7-6 წლის ვიქნებოდი, 90-იანი წლების დასაწყისი იყო. Ну, ხანდახან ტელევიზორში რაღაც რუსულ არხებზე გადიოდა სნიკერსის რეკლამები, კოკაკოლას რეკლამები და მე მგონი არ ქონდა ნაჭამი სნიკერსი იმ დროს და გაეროს მანქანა მახსოვს რამდენიმე და არიგებდნენ სოფელში ასე ვთქვათ ამ ჰუმანიტარულ დახმარებას. ან გაეროს მანქანაში რატომაც ჩავიხედე, ну რაღაც ცნობის მოყვარების გამო და დავინახეთ, ხო? დავინახე მე პირადად რომ აი ძალიან ბევრი სნიკერსი ეწყო უკანა სავარძელზე მანქანაში და კოკაკოლის დიდი შეკრა და ნუ ბავშვი დაუძახე და ყველანი უყურებდით რაღაც უცხო ასე ვთქვათ ტკბილებს და ამ კოკაკოლას რაც აქამდე ტელევიზორში ქონდა ნანახი და დავინახეთ რომ ჰუმანიტარული დახმარება სადაც არიდნენ იმ შენობიდან ეს უცხოელები გამოვიდნენ და ჩვენ ძალიან შეგვეშინდა რაღაც თავი დამნაშავით ვიგრძენდი თუ რა იყო არ ვიცი იმ დროს და რადგან მანქანასთან თქო დაახლოს ვიყავი და უცხო გავწვიდით ასე თქვა და ჩვენ სეზონში დავიმალე და შორდან უყურებდით ეს უცხოელები როგორ ჩაჟდნენ ამ გაეროს მანქანაში და წავიდნენ ასე თქვა სოფლიდან. ვიყავი 16 თუ 15 წლის, მაშინ გეკითხა როგორ წარმოგიდგენია ჩემი ცხოვრება 10 წლის შემდეგ. აუცილებლად კი პასუხებდი რომ 10 წლის შემდეგ მე ჩემი თავი წარმოგიდგენია პარლამენტში, პარლამენტის თავმჯდომარის პოსტზე. წარმოგიდგენია როგორ მემსახურება დაცვა, ну, ჩემი გადაადგილების დროს, როგორ ჩერდებიან მანქანები გზაზე და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ამბიციური ბავშვი ვიყავი. ახლა მუშაობ პრინტ ოფისში. ეს არის ციფრული და ოფსეტური ბეჭდვის კომპანია და მე მუშაობ როგორც გაყიდვების მენეჯერი. მინდა მქონდეს კარგი სამსახური, საინტერესო სამსახური, საქმე რომელიც მე მაინტერესებს. მინდა მყავდეს ოჯახი, მქონდეს საშუალო შემოსავალი და მქონდეს ნორმალური ცხოვრება. არაფერი განსაკუთრებული, ეს არის ბანალური ჩვეულებრივი ცხოვრება. Thank you.
სახლში დაახლოებით ბრუნდები 8-9 საათის შემდეგ, ხანდახან უფრო გვიანაც. ბაგებში თუ ქალაქში მაქვს დაქირავები, ბინა, იმიტომ რომ შედარებით ასე ვთქვათ, იაფია ბინის დაქირავება, მაგრამ გეგმაო გამოცხადეთ, იმიტომ რომ სამსახურთან ახლოს უნდა გადავიდე. რომ განუხერხებელია სამგზავრო პირველ რიგში. მარტო ცხოვრებას პირველ რიგში პლუსის აქრო შენ გემოზე ცხოვრობ, რასაც მე მასაკეთებ, როგორც გინდა იყო. Thank you.